ჩარდებულებზე ძალადობას გმობს გენერალთა კლუბის ხელმძღვანელი კობა კობალაძე ამბობს, რომ სისტემური პრობლემა სასჯელ აღსრულების სისტემასა და თითქმის ყველა სახელმწიფო ინსტიტუტშია. გენერალთა კლუბი ხელისუფლების მხრიდან შემაშფოთებელ ნიშნებზე საუბრობს და სიცოცხლისა და ღირსების უფლების შელახვისთვის დამნაშავეების მკაცრად დასჯას ითხოვს. ის ჩვენ რაც ვნახეთ, ეს არის გამაოგნებელი. ეს არის საზიზღრობა, რა თქმა უნდა, ყველამ უნდა პასუხი აგოს. და ეს არის კიდევ ერთი დამადასტურებელი იმის, რომ ის არჩევანი, რომელიც თავის დროზე თითოეულმა ჩვენგანმა გავაკეთეთ და გარკვეული პერიოდი გავიდა ამ არჩევნების მერე, შეიძლება ვთქვათ, რომ განიცადა კრახი. ამიტომ ყველაფერი უნდა ვიღონოთ და გავაკეთოთ იმისთვის, რომ 1 ოქტომბერს მშვიდად, მაგრამ ამ ემოციური შემართებით მივიდეთ საარჩევნო უბნებში და ჩვენი სიტყვა და ჩვენი ხედვა დავაფიქსიროთ.